სტუდია. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. შესრულდა 14 საათი და 10 წუთი და რადიო პირველი არხის ეთერშია გადაცემა ღია სტუდია, რომელსაც მე ჟურნალისტი ნათია არველაძე გავუძღვები. შეგახსენებთ, რომ რადიო პირველი არხის მოსმენა შეგიძლიათ ტალღაზე FM 102-სა და 4-ზე და მოსმენის და ასევე ყურების შესაძლებლობა გაქვთ ინტერნეტის საშუალებით 1TVG-ზე. და რაც მთავარია, შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონების ნომრებზე 240 91 92 240 92 92. ბავშვთა უფლებების კონვენციის თანახმად უკლებრივ ყველა ბავშვს აქვს უფლება მიიღოს განათლება სხვადასხვა ფიზიკური, ინტელექტუალური, სოციალური, ემოციური, ლინგვისტური შესაძლებლობები არ უნდა იქცეს ბარიერად არც ერთი მოზარდისთვის და არ უნდა შეუშალოს ხელი მის სასწავლო პროცესში სრულფასოვნად ჩართვას. რა ვითარებაა ამ მხრივ დღეს საქართველოში და რამდენად ხელმისაწვდომია განათლება სპეციალური საჭიროებების მქონე ბავშვებისთვის ჩვენ სკოლებში. ყველა ადამიანშია შესაძლებლობები, რომელთა რეალიზება როგორც მათი ღირსეული ცხოვრების, ასევე საზოგადოების წინსვლის წინაპირობაა. მეცნიერებაში, ხელოვნებაში, სპორტში, საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროში მოღვაწე მრავალი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირის მიღწევები ამის ნათელი მაგალითია. ამ შესაძლებლობათა ნიჭისა და უნარების განვითარება პირველ რიგში საგანმანათლებლო დაწესებულებათა ამოცანაა. ამდენად ინკლუზიური, ინტეგრირებული სწავლება ყველასთვის თანაბარ შესაძლებლობათა უზრუნველყოფა ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი იქნება. ეს განცხადება განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა მიხეილ ჟღენტმა გააკეთა. მისი თქმით, ამ მიმართულებით სახელმწიფომ უკვე გადადგა მნიშვნელოვანი ნაბიჯები, თუმცა ინკლუზიური განათლება ჯერაც არაერთი გამოწვევის წინაშე დგას. სწორედ ამ გამოწვევებზე ვისაუბრებ დღეს გადაცემაში, რომლის სტუმრები არიან განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინკლუზიური განათლების განვითარების სამმართველოს მთავარი სპეციალისტი თამარ ჟღენტი, სპეციალურ მასწავლებელთა ასოციაციის წარმომადგენელი და სპეციალური პედაგოგი სოფო ცირგაია და თეუნა ყაჭეიშვილი, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროებების მქონე ბავშვის მშობელი, ასევე 198 საჯარო სკოლის სპეციალიზირებული სკოლის დირექტორი. მოგესალმებით ქალბატონებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში ქალბატონ თამარ, თქვენ მინდა კითხოთ, ვინ ანიჭებს ბავშვს სპეციალური საგანმანათლებლო სტატუსს? და როგორ ხდება ეს პროცედურა, რომ აგვიხსნათ? ბატონო, მოგახსენებთ, მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, ინკლუზიური განათლება ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია განათლების სამინისტროსი. ანუ ჩვენი მიზანია, რომ ყველა ბავშვისთვის მიუხედავად მათი განსხვავებული შესაძლებლობისა შექმნათ ხელმისაწვდომი საგანმანათლებლო გარემო. ინკლუზიური განათლების დანერგვა საქართველოში დაიწყო 2005 წლიდან და ეტაპობრივად, ასე ვთქვათ, ნელ-ნელა ვითარდებოდით და წინ მივდიოდით ამ მიმართულებით. სამინისტროს ყავს მულტიდისციპლინური გუნდი, რომელიც ახდენს სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეების იდენტიფიცირებას. პროცედურა, რომ ასე ვთქვათ, უფრო დეტალურად განვიმარტოთ, ასეთია: მშობლის მომართვის საფუძველზე იმ მულტიდისციპლინური გუნდის წევრები ხვდებიან ბავშვს, მშობელს, ახდენენ ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, სტანდარტიზებული ინსტრუმენტები, რომლითაც ხდება ბავშვის შეფასება და მისი საჭიროებების განსაზღვრა. ამ შეფასების შედეგად იწერება უკვე დასკვნა, რომელშიც არის რეკომენდაციები, თუ რა საჭიროებები გააჩნია ბავშვს, რა მეთოდებით და მიდგომებით უნდა მოხდეს მისი სწავლება, რომ შედეგზე გავიდეთ. ეს შეფასება მიეწოდება სკოლას, ასევე მშობელს და შემდგომ უკვე ამ შეფასებაზე დაყრდნობით ხორციელდება სასწავლო პროცესი და იგეგმება სასწავლო პროცესი ბავშვის მიმართ. თუ საჭიროება დგება ინდივიდუალური სასწავლო გეგმა ბავშვისთვის, ან ხდება მოდიფიცირება გეგმის მისი საჭიროებიდან გამომდინარე, პროცესში ჩართულია როგორც მშობელი, ასევე სკოლა. სასწავლო პროცესზე მოგვიანებით ვისაუბროთ. უბრალოდ მინდა მკითხოთ, თუ არის შემთხვევები, როდესაც მშობელი მიმართავს სამინისტროს და სამინისტროსგან სტატუსს ვერ იღებს. არის ასეთი შემთხვევები? ანუ მიმართვა აპრიორში არ გულისხმობს იმას, რომ სტატუსი მიენიჭება ბავშვს. ანუ შეფასების შედეგად რაც გამოვლინდება, იმის შესაბამისად ხდება უკვე სტატუსის მინიჭება ან არ მინიჭება. თუ ბავშვს არ გააჩნია სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება, რა თქმა უნდა,
მას არ მიენიჭება ეს და სტატუსი. მულტიდისციპლინარული ჯგუფი ახსენეთ თქვენ ალბათ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები. დიახ, ჯგუფი შედგება ფსიქოლოგებისგან, ოკუპაციური თერაპევტებისგან, სპეცმასწავლებლისგან და ანუ ხდება შეფასება ფსიქიატრიც ყავს საჭიროების შემთხვევაში, მასაც მიმართავთ ხოლმე და ხდება შეფასება ამათ მიერ უკვე ბავშვების. კარგი, და შემდეგ უკვე ბავშვი მიდის სკოლაში, ხო? შემდეგ ანუ შესაძლოა ბავშვი იყოს სკოლაში, ანუ შეიძლება ბავშვი შეფასდეს თქვა სკოლაში შესვლამდე, ანუ რამდენად არის თქვა მისი მზაობა, სასკოლო მზაობა როგორია, შესაძლებელია უკვე სწავლის პერიოდში გამოვლინდეს თქვა ამის საჭიროება და მასწავლის დაკვირვების შედეგად თქვა გაჩნდეს რაღაცა იმის საფუძველი, რომ ბავშვს შეიძლება ჭირდებოდეს განსხვავებული მიდგომა სწავლების პროცესში და მოხდეს უკვე ამის შემდგომ მომართვა, შეფასება და შეფასების შედეგების მიხედვით უკვე სასწავლო პროცესის დაგეგმვა. კარგი, აი, როდესაც უკვე თავიდან ხდება სკოლის არჩევა, ჯერ მაინტერესებს ყველა სკოლას სთავაზობს თუ არა ასეთ ბავშვებს შესაძლებლობას, რომ ისწავლონ, ჩაერთვენ სასწავლო პროცესში და როგორ ხდება ბავშვის მიღება და გადანაწილება კლასში, ერის მიხედვით. ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონი ყველა საჯარო სკოლას ავალდებულებს შექმნას პირობები ინკლუზიური განათლებისათვის. შესაბამისად, თუ კი მშობელს სურს, რომ ბავშვი მიიყვანოს სკოლაში, იმის მიუხედავად აქვს თუ არა მაქვს სპეციალური საჭიროება, სკოლამ უნდა უზრუნველყოს მისთვის შესაბამისი პირობების შექმნა. შეფასების შედეგად, როგორც უკვე თქვი, თუ კი უკვე სტატუსი არსებობს ან სკოლაში სიარულის შემდეგ დადგინდა და ბავშვს ჭირდება რაიმე დამატებითი მომსახურება გარდა ვთქვათ უკვე სასწავლო პროცესის მოდიფიცირებისა ან ინდივიდუალური სასწავლო გეგმის შედგენისა, სკოლას ყავს სპეციალური კადრი ამისთვის, ეს არის სპეციალური მასწავლებელი, რომელიც ეხმარება როგორც ბავშვს, ასევე თვითონ სკოლის პედაგოგებს ბავშვის სასწავლო პროცესის დაგეგმვის. აი, მე მაინტერესებს თავდაპირველად როგორ ხდება განაწილება, ანუ რომელ კლასში მოხდეს ბავშვი? ეს ასაკობრივი ჯგუფის მიხედვით ხდება თუ როგორ ნაწილდება? თუ ჩვეულებრივად მშობელმა მომართა, ანუ პირველ კლასელია ბავშვი და ასაკით შეესაბამება პირველ კლასელს, რა თქმა უნდა, დაждდება პირველ კლასში, მაგრამ თუ მოხდა არ გვაქვს ჩვენ ესეთი შემთხვევებიც, რომ შესაძლოა იყოს 12 წლის ბავშვი და არულია ვთქვა სკოლაში, ხო? ასეთ შემთხვევაში შეფასების დროს მულტიდისციპლინური გუნდი განსაზღვრავს, ანუ შეფასების შედეგებზე დაყრდნობით გუნდს აქვს უფლება ბავშვი ჩაერწყოს ასაკის შესაბამის კლასში. პლუს ანუ მინუს 2 წელი შეიძლება იყოს სხვა ბავშვის ასე ვთქვათ უნარებიდან გამომდინარე. გასაგებია, ანუ ამის მიხედვით კეთდება არჩევა. ეხლა მაინტერესებს ყველას მინდა შეგეკითხოთ, აი რატომ არის არსებითად მნიშვნელოვანი აი სხვადასხვა საჭიროებების მქონე ბავშვების ინტეგრირება თანატოლებთან. მოდით დავიწყოთ თქვენით და მე პედაგოგიც, სოფოც და ქალბატონი თეონაც თუ შეიძლება რომ გითხრათ თქვენი აზრი. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ყველა ბავშვს აქვს უფლება მიიღოს განათლება მიუხედავად იმისა, თუ რა საჭიროება გააჩნია მას. ამიტომ სახელმწიფომ და ამ შემთხვევაში განათლების სამინისტრომ უნდა შექმნას ამ ბავშვებისთვის შესაბამისი გარემო და პირობები განათლების მიღების. გარდა ამისა, ნებისმიერ ადამიანს ჭირდება სოციალიზაცია, სოციუმთან კონტაქტი. ანუ ეს ბავშვებიც ისე როგორც ყველა ჩვენ და ყველა დანარჩენი არიან საზოგადოების ისეთივე წევრები, როგორც ვართ ჩვენ, როგორც თქვი. ამიტომ არანაირად თქვათ იმ ნიშნით, რომ ბავშვს გააჩნია რაღაც სპეციალური საჭიროება, არ უნდა მოხდეს ასე ვთქვათ მისი გამოყოფა, განსხვავებულად აღქმა და ასე შემდეგ. ზუსტად ძალიან მნიშვნელოვანია ამ ბავშვების ჩართვა იგივე საგანმანათლებლო სივრცეში, ვთქვათ სკოლის გარეშე აქტივობებშიც, რომ ხდება მათი სოციალიზაცია, მათი თვითშეფასება მაღლდება, უნარები უფრო უვითარდებათ. ძალიან მნიშვნელოვანია ამ კუთხეს, რა თქმა უნდა, აუცილებლად. თუ შეიძლება პედაგოგის აზრი მოვისმინოთ და შემდეგ უკვე მშობელის და ასევე სკოლის დირექტორის, რომელთაც ძალიან დიდი შეხება გაქვთ ასეთ ბავშვებთან. მოგესალმებით პირველ რიგში და მეც მადლობას გიხდით, რომ ამ გადაცემაში დრო დაუთმეთ ინკლუზიურ განათლებას. მე გახლავართ სპეციალური პედაგოგი და მინდა გავაგრძელო ის თემა, რაზეც ქალბატონი თამარი საუბრობდა. ყველავთან ხვდებით იმაზე, თუ რა მნიშვნელობა აქვს ინკლუზიურ განათლებას და რას ითვალისწინებს, რომ უნდა ჩაერთოს ყველა ბავშვი საგანმანათლებლო ცხოვრებაში, მიიღოს განათლება, მაგრამ მთელი ინკლუზიის დებულებაც ეს არის,
რომ მართალია მას ვაღიარებთ, რომ ყველა ვიბადებით ერთმანეთისგან განსხვავებული, მაგრამ ერთმანეთის თანასწორი. სწორედ ამ იდეის გარშემო და გავერთიანდეთ ყველა. და როდესაც ახსენეთ თუ რა მნიშვნელობა აქვს ინკლუზიურ განათლებას, მე ამ დროს ვაერთიანებ არამხოლოდ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებისთვის რა მნიშვნელობა აქვს განათლებას, არამედ ტიპური განვითარების მქონე ბავშვებისთვის, იმიტომ რომ ასეთ გარემოში ბავშვებს უყალიბდებათ განსხვავებულობის მიღება, ტიპური განვითარების მქონე ბავშვებზე მაქვს საუბარი. ჰომოგენურ გარემოში უფრო ცალმხრივ განათლებას იღებენ, ასე რომ ვთქვათ, ასე მრავალფეროვან გარემოში განსხვავებულობის მიღების დონე უფრო მაღალი აქვს ამ ბავშვებს. სტერეოტიპულად არ უყურებენ იმ საკითხებს, რასაც ჩვენი წინა თაობა უყურებდა ალბათ უფრო ხშირად და შიშიც კი ეუფლებოდათ ამ განსხვავებულობის მიღების. იგივე ნებისმიერ სივრცეში შეიძლება შევხვდეთ, ხო? სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე არის სკოლის სივრცეში და მის მიღმა ის გასართობ ცენტრებში, ექსკურსიებზე, არაფორმალური განათლება, რასაც ეხება იგივე საზოგადოებრივ ტრანსპორტში, როდესაც ადამიანმა იცის თუ რატომ შეიძლება ესა თუ ის ხასიათი გამოავლინოს პიროვნებამ, უფრო ადვილია ჩვენშიც რაღაცის დათმობა, მიღება და ასე შემდეგ და ძალიან კარგი თაობა მოდის ასე რომ ვთქვათ ამ კუთხით, რომ ხშირად არც არის ხოლმე ბევრი საუბარი საჭირო მოსწავლეებთან, მასწავლებლის მხრიდან, იმდენად მიმღებლობა აქვთ შინაგანი. აი ამ საკითხზე მოგვიანებით მაინც კიდევ უფრო დეტალურად მინდა ვისაუბროთ. და თავად როგორც ვახსენეთ უკვე სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლის იდენტიფიცირება არის სწორად მოხდეს ასე რომ ვთქვათ სკოლაში. თქვენ უკვე ახსენეთ როგორ ხდება სტატუსის მინიჭება, მაგრამ მე მინდა გითხრათ სპეციალური პედაგოგი რას აკეთებს, როგორია მისი აღქმა სკოლაში, სპეციალური პედაგოგებზე წოდა მოგვიანებით მე ქალბატონ თეონას აზრი მინდა მოვისმინო ახლა ზუსტად ამაზე რა მნიშვნელობა აქვს. იგი როგორც მშობელი და ამავე დროს როგორც დირექტორი, რომლის თვალწინათ ბევრი ასეთი ბავშვია და აი რა მნიშვნელობა აქვს მაგალითების საშუალებით. კი ბატონო, დიდი მადლობა, მეც ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე ვლაპარაკობ და ძალიან კარგად ვლაპარაკეს კოლეგებმა, რომ უკვე აუცილებელი აღარ არის კეთილინება და მეცაც ვიტყვი, რომ საქართველოს შეუერთდა 2006 წლის გაეროს კონვენციას შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების შესახებ, რომელიც ავალდებულებს ყველა ქვეყანას, რომ ესე იგი აღარ იყოს ეს ორი ბანაკი. აქ ლაპარაკი არის უკვე როგორც თანამონამდგო 2005 წლიდან დაიწყო ინკლუზიური განათლება და პრინციპში განათლება იყო ეს სფერო, რომელიც და ეს კულტურა ეგრეთ წოდებულად შემოიღო. ეხლა უკვე არის საზოგადოების მიმღებლობაზე, მაინც ახალი არის ეს ინკლუზიური. მარტო განათლება კი არის საზოგადოება უნდა გახდეს მთლიანად ჩართულიყვნენ ეს ბავშვები და ძალიან ხშირი არის кейსები, თქვენ кейსები გაინტერესებთ, რომ თვითონ ბავშვებს შორის კი არ ხდება შესაძლებლობის არის თუ არ არის. მშობლები ხშირად ხდება უფრო პრობლემები მშობლებისგან, იმიტომ რომ მაინც ძველი თაობის პოსტსაბჭოთა ქვეყნების სტერეოტიპები ასე მალე ალბათ არ მოიშლება და ამაზე ყველას ძალიან ბევრი აქვს სამუშაო და სასკოლო საზოგადოებაში ეს უფრო კარგად გჩნდება, იმიტომ რომ ინკლუზიური განათლება უკვე დაინერგა და რა თქმა უნდა. კარგით, ესე იგი თქვენ ჩვენ საუბრობთ ამ ინკლუზიური განათლების მნიშვნელობაზე და აუცილებლობაზე და ამავე დროს თქვენ წარმოადგენთ სპეციალიზირებულ სკოლას, ხო, 199 საჯარო სკოლას. ანუ აქ არიან ბავშვები, რომლებიც მარტო არიან გარემოში, აი ამ სხვა თანატოლების გარემოცვაში არ არიან. იცით რა არის ეს დიახ მესმის რასაც იცახით. კი, ესე იგი სხვადასხვა ფორმა არის. სამწუხაროდ ადრე იყო ტენდენცია, რომ საერთოდ კომისია არსებობდა და საერთოდ იყო ბავშვთა რაღაც კატეგორია, რომელსაც ასე ცუდად ეუბნებოდა, რომ თქვენ არ აქვს სწავლის უფლება და მადლობა ღმერთს, რომ ასეთ რაღაც არ ხდება და სალამაკის დეკლარაციაც მუშაობს და ყველა ბავშვს აქვს განათლების უფლება, მაგრამ არიან ის ბავშვები, რომლებიც ასე მალე ადაპტირებას ვერ ახდენენ, ესაც ლაპარაკი ღრმა შესაძლებლობის მქონე ბავშვებზე, რომელსაც აქვთ ინტელექტუალური შეფერხება, სხვადასხვა ქცევითი პრობლემები, რომელთაც საჭირო არის მუშაობა და ძალიან ხშირად გვაქვს იმის საშუალება და სკოლის მისიაც გახდა, რომ პირიქით ინკლუზიურ განათლებას დავეხმაროთ და ჩვენი სკოლის გუნდის მიერ გადამზადებული ბავშვი უფრო ადეკვატურად, კარგად ადაპტირებული ხდება ჩვეულებრივ გარემოში და ინკლუზიურ განათლებაში ერთვება და ერთ-ერთი ღია ტიპის სკოლა გახდა, როგორც ადრე იყო თქვა, დახურულ ინსტიტუტები ასეთი რამე არ ხდება. და რამდენი ასეთი სკოლა არის საქართველოს? იცი რა, ამ მოდელის არის ერთადერთი სკოლა, არის კიდე 8 სპეცსკოლა, ცალკე ესე იგი მენადაქვეითებულებისთვის და ყრუებისთვის, ცალკე სუსტი მხედველების და მხედველობის ან მქონე ადამიანების და კიდე არის ასეთი ჩვენი ტიპის სკოლა არის კიდე ჭიათურაშიც, ახალციხეში
სკოლაშიც და სულ სპეციალიზირებული სკოლა. და არის შემთხვევები, როდესაც მარტო ამ სკოლაში სწავლობენ ბავშვები და არის შემთხვევები, როდესაც ამ სკოლიდან შემდეგ უნდა ინტეგრირდებიან. დიახ, სხვადასხვა ვარიანტია, იმიტომ რომ თავნამაკ აღნიშნა, ყავდა ესეთი მოსწავლეები, რომელსაც 15-16 წელი არ უვლიათ სკოლაში და შემდეგ მოვიდა და სკოლა გახდა სწორედ ის პლატფორმა, რომ მერე გადასულიყო პროფესიულ ინკლუზიურ განათლებაში, რაც ამ ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კარგი, მოდით ახლა მინდა რომ გაგვაცნოთ საერთაშორისო მოდელი ალბათ არსებობს, ხო, ინკლუზიური განათლების. ზოგადად ასეთი ერთიანი მიდგომა და მოდელი არ არსებობს, ანუ ყველა ქვეყანა მაინც თავის საჭიროებიდან გამომდინარე ახდენს უფრო არის ანუ სხვადასხვა მოდელიდან აღება ხდება რაღაც ელემენტების და მე უკვე მორგება იმ რეალობაზე, რომელშიც უნდა განვახორციელოთ ეს ინკლუზიური განათლება. ჩვენ შემთხვევას თუ ავიღებთ, საქართველოში არსებობს რამოდენიმე ფორმა, ასე ვთქვათ, რომელიც ეხმარება სწორედ სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეებს საგაკვეთილო სივრცეში და საგანმანათლებლო სივრცეში ინტეგრაციაში. ნუ ეს არის როგორც უკვე აღნიშნე, საჯარო სკოლებში ჩვეულებრივ ინკლუზიური განათლება ხორციელდება, არის დამხმარე სერვისი ინტეგრირებული კლასების სახით. დღევანდელი მდგომარეობით საქართველოში გვაქვს 12 ინტეგრირებული კლასი, სხვადასხვა მიმართულებით არის სხვადასხვა ტიპის დარღვევების მქონე ბავშვებისთვის, არის სენსორული, კერძო ცმენის პრობლემის მქონე ბავშვებისთვის და არის აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებისთვის. კლასები ფუნქციონირებენ საჯარო სკოლის სივრცეში, უბრალოდ ამ კლასებს ყავთ დამატებით სპეცმასწავლებლები, ფსიქოლოგი და საგნის მასწავლებლები, რომლებიც მუშაობენ ბავშვებთან როგორც ინდივიდუალურად, ასევე ჯგუფურად და ეხმარებიან მათ, რათა მოხდეს ბავშვების ინტეგრაცია უკვე თავიანთ კლასში საგაკვეთილო პროცესში. და ნუ მესამე ასე ვთქვათ, რაც არის, როგორც უკვე თეონამ აღნიშნა, ეს არის სკოლები, რომლებიც სპეციალურ პროგრამებს ახორციელებენ განვითარების შეფერხების, სენსორული პრობლემების მქონე ბავშვებისთვის. ეს სკოლები ერთგვარად, ასე ვთქვათ, რესურს სკოლებს წარმოადგენენ ჩვენთვის, იმიტომ რომ აქ მუშაობენ უფრო მეტი გამოცდილების მქონე ადამიანები ამ მიმართულებით და ამიტომ ჩვენ ხშირად ვიყენებთ მათ როგორც რესურსს და დამხმარე, ასე ვთქვათ, ძალას ინკლუზიური განათლების განხორციელების პროცესში. ახლა თქვენ რაც ისაუბრეთ, ეს გულისხმობს იმას, რომ აი არსებობს, ვთქვათ, რამდენი სამი სახე, მე რამდენად ვიცი, ხომ, სრული ჩართვა, ნაწილობრივი ჩართვა და ინტეგრირებული, ხო, ეს რასაც ამაზე საუბრობდით, დიახ. ახლა რაც შეეხება, მოდით გადავიდეთ უშუალოდ ჩვენ სკოლებში სასწავლო გეგმებზე, ხომ? არსებობს ინდივიდუალური სასწავლო გეგმები. აი რის მიხედვით არის ეს შემუშავებული? მოდით თუ შეიძლება. დიახ. აი თქვენ სწორედ დასვით კითხვა, რომ ისე როგორია მარშრუტი. როდესაც იდენტიფიცირება ხდება მოდელის პროგრამის გუნდის მიერ, რომ ბავშვს აქვს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება, ხდება მისი შეფასება. შემდეგ ხდება უკვე სკოლაშივე ხმა შეფასება, შეიძლება რამდენიმე კვირაც იყოს ბავშვზე დაკვირვება, იმიტომ რომ უცებ ვთქვათ, რომ გაიგოთ სხვადასხვა პრობლემები აქვს, მაგრამ აუცილებელი და მის არის კარგი, რომ ინკლუზიურ განათლებაში იქნება თუ სხვა ფორმის განათლებაში, როცა დგება ინდივიდუალური გეგმა, სულ მხარეებთან ერთად პირველ რიგში ძალიან მხარეზე ხდება აქცენტირება, რომ რესურსი სწორედ გამოიყენოს და ეს პრობლემური არეები სწორედ ძლიერი მხარეების მიხედვით შეადგინოს. შემდეგ არაჩვეულებრია, რომ ცალმხრივად მარტო პედაგოგი არ არის ჩართული ბავშვის ინდივიდუალურ სასწავლო გეგმის არჩევანაში, არც განხორციელებაში. აქ არის მთლიანად სკოლის გუნდი, სკოლას როგორც თანამაღნიშნა ყავს სპეცმასწავლებელი, ჩართულია კლასის დამრიგებელი და ეხლა უკვე ახალი არის ძალიან ხშირად თვითონ კლასის დამრიგებელი და საგნის მასწავლებელი ხდება უკვე ვალდებული ამ გეგმის შესრულების და თვითონ სპეცმასწავლებელი მხოლოდ მონიტორინგის როლს ასრულებს. აგრეთვე ჩართულია სკოლის ადმინისტრაცია და ვერ წარდგმობთ როგორ გაიზარდა სკოლის ადმინისტრაციის სწორი ხედვა ესეთ ინკლუზიური განათლების მიმართ და ეს უნდა აღვნიშნოთ. კარგით, ეხლა ვისაუბროთ აი სპეციალურ პედაგოგებზე, ხო? აი თქვენი როლი როგორია? და მე მინდა ვისაუბროთ ალბათ მშობელიც, აი როგორ ერთვება მშობელი აი ამ პროცესში. ჯერ სპეც პედაგოგებზე თუ შეიძლება და მის პროფესიულ განვითარებაზეც რომ ვისაუბროთ, აი რამდენად აუცილებელია ესა, რა უნდა გაკეთდეს, რომ უფრო კვალიფიცირებული იყვნენ ალბათ, ხო? კი ბატონო. თავდაპირველად დავიწყებ მაშინ ამ საკითხის განხილვას იმით, თუ როდის ახყავს სკოლას სპეციალური პედაგოგი. როდესაც სკოლა
სკოლაში თუნდაც ერთი ბავშვი არის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე სტატუსით, მხოლოდ ამის შემდეგ აცხადებს სკოლა, ასე ვთქვათ, ვაკანსიას და აღყავს რამდენიმე ტურისგან შემდგარი გამოცდის შემდეგ, ასე რომ ვთქვათ, სპეციალური პედაგოგი. ჩემი ხედვა არ იქნება სუბიექტური თუ ვიტყვი, რომ ყველა სკოლას უნდა ყავდეს თუნდაც ერთი სპეციალური პედაგოგი იმ შემთხვევაშიც კი თუ სკოლაში არ არის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე, იმიტომ რომ არ ვართ ორიენტირებულები იმაზე, თუ რამდენი მოსწავლეს აქვს სტატუსი. ხო, სპეციალური პედაგოგის ფუნქციაც და მოვალეობაც და შესაძლებლობაც არის ის, რომ პრევენცია მოხდეს, ასე რომ ვთქვათ, და სანამ მას მიენიჭება სტატუსი, იქნებ რაღაცა გარემოშია პრობლემა, ან იქნებ სივრცეში, ან იქნებ პედაგოგს ჭირდება სწორი რეკომენდაციების მიწოდება, რომ სასწავლო პროცესი წარმართოს იმგვარი გზით, რომ ყველა მოსწავლე თანაბრად იყოს ჩართული და მას საერთოდ აღარ დასჭირდეს სტატუსის მინიჭება. როდესაც უკვე სკოლაში ფასდება მოსწავლე და სპეციალური მასწავლებელი ახავს სკოლას, აკვირდება მოსწავლეს საკლასო სივრცეშიც გაკვეთილებზე, დამრიგებლებთან ინტერვიუებს აწარმოებს, მშობელთან ასევე სკოლის სივრცეში არსებობს რესურს ოთახი, სადაც სპეციალური მასწავლებელი აღნიშნულ მოსწავლეებთან მუშაობს არა მარტო საბაზისო აკადემიური უნარების განვითარებაზე, არამედ კოგნიტური უნარების განვითარებაზე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყველა სკოლა სამწუხაროდ არ ჰყავს ფსიქოლოგი და კოგნიტური უნარების განვითარების, ასე რომ ვთქვათ, მოვალეობაც სპეციალური პედაგოგის ქვეშ არის, ხო? ასევე ფუნქციური უნარჩვევების განვითარება ხდება სპეციალური პედაგოგის მიერ მოსწავლის მიმართ. როდესაც უკვე სტატუსი აქვს მინიჭებული, არაუგენეს ერთი თვის ვადაში უნდა დაიწერეს ინდივიდუალური სასწავლო გეგმა, რომელსაც ქმნის სკოლის ის ჯგუფი. აქ შედიან, როგორც ქალბატონმა თევანამ აღნიშნა, დამრიგებელი, საგნის პედაგოგები, სპეციალური პედაგოგი, ფსიქოლოგი და მშობელი. ძალიან მნიშვნელოვანია მშობლის როლი, იმიტომ რომ რამდენადაც იგი არის ჩართული სასკოლო ცხოვრებაში, უფრო მეტი გვაქვს შედეგი ამა თუ იმ მოსწავლესთან მუშაობის პროცესში. როდესაც ხდება მოსწავლეზე დაკვირვება და გავწერთ უკვე მასწავლებლებთან ერთად სპეციალური პედაგოგები მოსწავლის ძლიერ და სუსტ მხარეებს, ეს ძლიერ და სუსტი მხარეები არის როგორც ფუნქციური უნარჩვევების თვალსაზრისით, აკადემიური უნარების და ასევე კოგნიტური უნარების თვალსაზრისით. ამაზე დაყრდნობით უკვე ამ ძლიერ უნარებზე დაყრდნობით ხდება სუსტი მხარეების განვითარება. თუ მაგალითად ესა თუ ის უნარი მოსწავლეს უწერია, რომ აქვს სუსტი მხარეში უწერია, იგივე არ უნდა გავწეროთ გეგმაში. ხშირად ხვდებით ხოლმე ასეთ ინდივიდუალურ გეგმებს, რაც უკვე იცის, როდესაც ვკითხულობთ, მასზე არის დაფუძნებული გეგმა და ამიტომ არის თითოეულ ბავშვზე არის მორგებული. რა თქმა უნდა, ყველა ბავშვზე დგება ინდივიდუალურად, იმიტომ ჰქვია მასწავლებლად ინდივიდუალური სასწავლო გეგმა და არ შეიძლება რომ ორ სხვადასხვა ბავშვს ერთი და იგივე გეგმით ვახმძღვანელოთ ხო და წარიმართოს სასწავლო პროცესი. ამის შემდეგ უკვე ინდივიდუალურ გეგმას როდესაც დაიწერება, რა თქმა უნდა, საგნის პედაგოგები წერენ და მასწავლებელი სპეცპედაგოგი უბრალოდ ეხმარება, აძლევს წარმითითებებს, რჩევებს, აწარმოებს მონიტორინგს და ერთობლივი დაწერის შემდეგ უკვე მიმდინარეობს ინდივიდუალური გეგმის განხორციელება. და განხორციელების პროცესში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია მონიტორინგი, როგორც სპეციალური პედაგოგის მიერ, ასევე საგნის პედაგოგებს თავად უნდა ჰქონდეთ ამის мотиваციაც და შესაძლებლობაც, რომ თავად განახორციელოთ მონიტორინგი, ხა რომ მიხვდნენ რა არის არასწორი, რა არის სწორი და ასე შემდეგ. და ინდივიდუალურ გეგმას, როდესაც ვეხებით და მასზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანია ისიც, რომ განვიხილოთ მისი სახეები, იმიტომ რომ შეიძლება გეგმას ჭირდებოდეს მხოლოდ აკომოდაცია, მოდიფიკაცია, ან არც ერთი მათგანი არ ადგებოდეს და უბრალოდ ალტერნატიული სასწავლო გეგმით გვიწევდეს მუშაობა. ანუ სათითაოდ რომ მოკლედ გავშალოთ ახლა ეს აკომოდაციის დროს უბრალოდ შეიძლება სასკოლო გარემო ან საათობრივი ბადე იყოს მხოლოდ შეცვლილი, ან მოსწავლის მერხების განლაგება, მოსწავლე რომელ მერხზე იჯდება, მხოლოდ ამ მხრივ იყოს ცვლილება გეგმის დროს და არა მიზნების ცვლილება. მაგრამ როდესაც მოდიფიკაციაზე ვსაუბრობთ, აქ უკვე შეიძლება იყოს რაოდენობრივი და თვისობრივი ცვლილება მიზნების. ანუ თუ გათვალისწინებული არის, რომ ეროვნული სასწავლო გეგმით 10 მიზანი უნდა დაძლიოს ამა თუ იმ სტანდარტის ქვეშ მყოფმა მოსწავლემ, მოსწავლე ამ კონკრეტული სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლისთვის შესაძლებელია მხოლოდ 5-6 მიზანი იყოს აღებული და ამის განხორციელება ხდებოდეს. კარგი, დიდი მადლობა. შევახსენოთ მოდით ჩვენს მსმენელებს, რომ ისინი უსმენენ გადაცემას ღია სტუდიას ტალღაზე FM 103-ზე, რადიო პირველი არხის ეთერით და ჩვენ ვსაუბრობთ
ინკლუზიური განათლების შესახებ. ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ ინტერნეტის საშუალებით 1 ტივიჯზე და რაც თავარია, შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონების ნომერებზე 2 40 91 92 2 40 92 92. ჩვენი სტუმრები არიან შევახსენოთ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინკლუზიური განათლების განვითარების სამმართველოს მთავარი სპეციალისტი თამარ ჟღენტი, სპეციალურ მასწავლებელთა ასოციაციის წარმომადგენელი და სპეციალური პედაგოგი სოფო ცირგაია და თეუნა ყაჭეიშვილი, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროებების მქონე ბავშვის მშობელი და 198 სპეციალიზირებული სკოლის დირექტორი. მოდით ქალბატონო თეუნა, ეხლა თქვენ გავაგრძელოთ საუბარი. ანუ ეს სასწავლო პროცესი რაც შეეხება, ხო? საერთოდ სასწავლო პროცესი ყოველთვის გათვლილია შედეგზე. ჯერ საინტერესო არის აი ამ ბავშვების შეფასების კრიტერიუმები როგორ აფასებენ ამ ბავშვებს, აი ეს პედაგოგები, ალბათ განსხვავებული კრიტერიუმები აქვს, ხო? ვიდრე სხვა მათი თანატოლების შეფასების კრიტერიუმები. არ არის ესე? არა, ხო. ხშირად აქვთ ხოლმე საგნის პედაგოგებსაც ეს შეკითხვა და კარგია რომ წამოსწიეთ ეს თემა. იგივე ათქულიანი სისტემით ფასდებიან აღნიშნული მოსწავლეებიც, მაგრამ რაც მისი ინდივიდუალური სასწავლო გეგმით არის გათვალისწინებული, თუ იმ მიზნებს და შედეგებს ძლევს მოსწავლე მასწავლებელს უფლება აქვს, რა თქმა უნდა, რომ დაუწეროს შესაბამისი ქულა, ანუ 10 ქულა, 9 ქულა. ეს შეიძლება მისი თანაკლასელის დონეს არ უდრიდეს, მაგრამ მისი მიზნების მაქსიმუმს თუ ძლევს მაქსიმალური ქულა. და ეს შედეგი მაინც აი სკოლის მიზანი რა შედეგზე უნდა გავიდეს ასეთ შემთხვევაში სკოლა ასეთ ბავშვთან მუშაობისას. ინდივიდუალურია შედეგი. ვიღაცასთან რომ მოემზადოს და პროფესიულში ჩააბაროს, ეს არის უდიდესი მიღწევა. ვიღაცასთან შეიძლება თასმის შეკვრა რომ სწავლოს და თავის მოგლა და ეს დამოუკიდებელ ცხოვრებაში დაეხმარება და ჩვენი განათლების ერთ-ერთი მიზანიც არის რომ იყოს ადამიანი რაც შეიძლება სკოლის დამთავრების შემდეგ ფუნქციურად დამოუკიდებელი ცხოვრების, ესაც ძალიან დიდი შედეგია. მაგალითად, შეიძლება იმდენად აკადემიური უნარები განუვითარდეს, რომ ჩვენი სკოლის მოსწავლე მაგათ კომაროვში ჩააბარა. ამიტომაც ყველა ადამიანს ეს ზღვარი სადგადის, არავინ არ იცის. ამიტომაც შესაბამისად გააჩნია. კარგით, ეხლა მოდით მშობელზე ვისაუბროთ. მშობლის აუცილებელია საერთოდ მშობლის როლის სასკოლო ცხოვრების სხვაში ჩართვაზე ძალიან ბევრი საუბარი მიდის და ეს აუცილებელია, მაგრამ განსაკუთრებით ალბათ ასეთ შემთხვევაში, როცა სპეციალიზირებული საგანმანათლებლო საჭიროებების მქონე ბავშვებზე გვაქვს საუბარი, ხო? აი მოდით ეს რომ მოგვიყვეთ როგორ ხდება, აი როგორ მონაწილეობს მშობელი, რამდენად ჩართულია იგივე პედაგოგებთან ურთიერთობაში, ბავშვებთან ურთიერთობაში. ანუ აი გასაგებია, მშობელი არის როგორც აღნიშნა სოფო ინდივიდუალურ სასწავლო გეგმის შედგენისას სწორედ ამ გუნდის წევრი და რატომ არის აუცილებელი მშობლის ჩართულობა. რაც გინდა უნარჩვევები ისწავლოს ბავშვმა სკოლაში თუ არ მოხდა ოჯახში არაფორმალურ განათლების სფეროში საერთოდ აი ამ უნარების გამტკიცება აზრი ეკარგება ყველაფერს. ადეკვატურ მშობელზე ძალიან ბევრი არის დამოკიდებული, იმიტომ რომ იცით რომ ასეთ ბავშვს განათლების გარდა ჭირდება რეაბილიტაცია, ჭირდება ზოგადად. ამ დროს არის ძალიან ხშირად თვითონ მშობელს აქვს კომპლექსი. და ისიც აკომპლექსებს ამ ბავშვს, ხდება ბავშვი უფრო ჩაკეტილი, რაც საერთოდ ხელს უშლის ზოგადად ბავშვისთან მუშაობას, ემოციურ ფონს და ასე შემდეგ. აგრეთვე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მშობლებს თუნდაც ჩართულობაში, არა მარტო როგორც შვილთან და მასთან მთელ სოფლიოში არის მოძრაობა მშობელი მშობელს და მშობელი ხდება აქტიური იმ მხრივ, რომ უკვე პოლიტიკაში დამთავრდა ეს დრო, რომ სადღაც საბჭოთა პერიოდში კაბინეტში ხდებოდა მხოლოდ რაღაც ცვლილებების მიღება და აქ მშობლის ხმას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ჩვენც მაგალითად ეხლა ძალიან კოორდინირებლად თანამშრომლობთ სამინისტროსთან და მოხარულები ვართ, რომ სპეცმასწავლებელი იცით თქვენ რომ არ არის ჩართული პროფესიული კარიერის სქემაში და ეს არის ძალიან დიდი ჩვენი ტკივილი. აი ამაზე მინდა ცალკე ვისაუბროთ, დიახ, თქვენ და აი ამასაც მინდა რომ მიხეილ ჭხენკელმა განაცხადა, რომ ეს ერთ-ერთი პრიორიტეტია, რომ აუცილებელია ამის განვითარება და რომ ვისაუბროთ უფრო დეტალურად რა იგულისხმება და რაზე უნდა გავიდეთ. კი ბატონო. ვილაპარაკო მე გაქვს. ხო, ახალმა მინისტრმა მოგცა, ესე იგი ამ სფეროში სამდე შემოვიდეთ გადაცემაში ვილაპარაკობთ, რომ თუ არ იქნები ოპტიმისტი, საერთოდ არ გამოვა არაფერი. ამიტომაც ბატონი მინისტრის ეს დეკლარირება სქემაში უკვე რეალურად დაწყების და ჩართვის მოგცა ძალიან დიდი სტიმული, იმიტომ რომ სპეცპედაგოგი არის ფაქტურად მთავარი რესურსი განათლების სპეციალურ საკანონმდებლო საჭიროების მქონე ბავშვთან. ის არის სწორად მიმართულების მიმცემი. ის შეიძლება იყოს არა მარტო
პედაგოგის დამხმარე, არად მე მშობლის კონსულტანტი, ადმინისტრაციის მხარდამჭერი, რომ სწორედ თლიანად კულტურა იყოს სწორედ აქმული. ამიტომაც სპეციალურ მასწავლებელს სჭირდება გადინება და დღეს ხდება ძალიან ცუდი რომ მოდის ახალგაზრდა კადრი, თქვენ გამოწვევები ახსენეთ და შეიძლება ამაზე არ ვთქვათ, იღებს ძალიან დიდ გამოცდილებას სკოლაში და მე ან თან რეაბილიტაციის ცენტრში, ან საერთაშორისო ფონდში გადადის 5 ჯერ და 6 ჯერ უფრო მაღალი ხელფასით. ამიტომაც ერთი არის რომ სქემაში ჩართვა სპეცმასწავლებელს მისცემს გარანტიის პროფესიული გაზრდისაც, აღიარებისაც და ფულადი мотивაციასაც, რაც აუცილებელი არის დღევანდელ ცხოვრებაში. თქვენი პოზიცია და მე ჯერმოს მინუც სპეცპედაგოგს და მე აუცილებლად თქვენ სამინისტროს წარმომადგენელს დიახ. მინდა აღნიშნო რომ მე გახლავართ უშუალოდ ამ სფეროს სპეციალისტი, მაგრამ სპეციალური განათლების მაგისტრი. 5 წელია უკვე სკოლაში ვმუშაობ სპეციალურ პედაგოგად და აი ამ სქემის უქონლობის გამო დისკრიმინაციის მსხვერპლები ვართ პირდაპირ რომ ვთქვათ, იმიტომ რომ არავითარი კარიერული განვითარება. ყველაფერი დაფუძნებული არ შეიძლება იყოს შინაგან мотивაციაზე, რაზეც ამდენი ხანია ვმუშაობთ, მაგრამ ამან გამოიწვია შედეგად ის, რომ ძალიან ბევრი კარგი სპეციალისტი დაკარგა სკოლამ. იმიტომ რომ იგივე არასამთავრობოში იმდენი გადავიდა თუნდაც რომ სკოლას და ბავშვებს მხოლოდ ზიანი მიადგა ამით. ვისწავლეთ, გავიარეთ არაერთი ტრენინგი, მოვიპოვეთ დიპლომები, ვართ უკვე ძალიან დიდი პრაქტიკის მატარებლები და შედეგად რა გონიეს დამალული არც არის და ყველა მიცის რომ სპეციალური პედაგოგის ხელფასი თურმე შეადგენს მხოლოდ 280 ლარს და დღეში 8 საათიან სამუშაო განრიგს. იმდენად დიდია სპეციალური მასწავლებლის როლი ამა თუ იმ მოსწავლის განვითარებაში, რომ არ შეიძლება მხოლოდ შინაგან мотивაციაზე ვისაუბროთ და იმის მიღმა ვერ ვიღებდეთ ვერაფერს და ძალიან დიდი მადლობა ბატონ მიხაილს, რომ როდესაც დაინიშნა მინისტრად ერთ კვირაშივე შეგვხვდა საინიციატივო ჯგუფს, რომლის წევრიც გახლდით და მოგცა პირობა, რომ აუცილებლად იქნებოდა სქემა სპეციალური მასწავლებლის განვითარების, ეს არის ჩვენთვის მთავარი მიზანიც და мотивაციაც, რომ მოგცენ შესაძლებლობა სპეციალურ პედაგოგებს რომ განვითარდეთ და იმის იქით უკვე რა თქმა უნდა სასიკეთოოს მეტი არაფერს მოუტანს ეს როგორც მოსწავლეებს, ასევე ზოგადად განათლების სისტემას. იმიტომ რომ თუ სკოლაში არ იქნება კვალიფიციური კადრი, მივიღებთ შედეგად არამოსწავლის განვითარებას, პირიქით რეგრესს. და კაპიტან თამარ, თქვენთან მინდა ახლა გადმოვიდე იმავე კითხვით, უბრალოდ მაინტერესებს რამდენი ასეთი პედაგოგია დღეს? დაახლოებით 1500-მდე პედაგოგია, სპეცპედაგოგი საქართველოს მასშტაბით, კი ბატონო. კარგი. მოდით ახლა ჩვენ ვისაუბროთ სამინისტროს პოზიციით, ესე იგი, რას გეგმავს სამინისტრო აი ამ სპეცპედაგოგების განვითარებასთან, კარიერულ წისვლასთან და პროფესიულ განვითარებასთან? როგორც უკვე აქ აღნიშნეთ, თეონამაც აღნიშნა და სოფომაც დავეთანხმები მათ, სპეცმასწავლებელი არის ერთ-ერთი მთავარი დასაყრდენი ინკლუზიური განათლების განხორციელების პროცესში. ანუ ეს ადამიანები არიან მთავარი, ასე ვთქვათ, ჩვენი ზალა, რომლის საშუალებითაც ვცდილობთ, რომ განვახორციელოთ და მივაღწიოთ ინკლუზიური განათლების მიზანს, რომ ბავშვებმა მიიღონ განათლება იმ ფორმით და იმ საშუალებებით, რისი უნარიც მათ გააჩნიათ. აქედან გამომდინარე, სამინისტრო ყოველთვის აცნობიერებდა მათ მნიშვნელობას და ინკლუზიური განათლების განვითარების სამმართველო ამ კუთხით მუშაობდა, რომ რაღაცნაირად მომხდარიყო ამ სპეციალისტების, ასე ვთქვათ, ადგილზე დამაგრება, მათ განვითარებაზე ზრუნვა. პირველი ნაბიჯი ზუსტად ამ მიმართულებით იმ კუთხით გადაიდგა, რომ როგორც უკვე აღნიშნე, განათლება, ინკლუზიური განათლება 2005 წლიდან დავიწყეთ, მაგრამ რეალურად სკოლებს არ ჰქონდათ იმის სახსრები, რომ სპეცმასწავლებლები აეყვანათ და ყოლოდათ. პირველი ნაბიჯი, რაც გადავდგით, იყო ის, რომ სკოლებს, რომელსაც ყავთ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები, ამ ეტაპზე ერიცხებათ მიზნობრივი დაფინანსება, რომელიც უნდა მოახმარონ სწორედ ამ ბავშვებს და ეს დაფინანსება წარმოადგენს გარკვეულწილად სპეციალური მასწავლებლის ხელფასსაც.
მე აბსოლუტურად ვეთანხმები ახლა სოფოსაც რომ ეს არ არის საკმარისი და ჩვენც ვიცით რომ ეს არ არის საკმარისი და ზუსტად ამიტომ ხდება განვითარებაზე ზრუნვა და ნამდვილად აუცილებელია რომ სპეცმასწავლებლები ჩართული იყვნენ კარიერის სქემაში და მიეცეთ მათ საშუალება განვითარების პროფესიულად დახვეწის და მოტივაციის ზრდის საშუალებაც მივცეთ. ამიტომ ზუსტად დაწყებულია მუშაობა სამინისტროში სოფოც ჩართულია იმ სამუშაო ჯგუფში, რომელიც მუშაობს სპეცმასწავლებლის სქემის შემუშავების მიმართულებით. ძალიან აქტიურად ხდება ამ კუთხით მუშაობა, უკვე ჩართული არიან ამ ჯგუფში არა მარტო სპეცმასწავლებლები და სკოლის წარმომადგენლები, ასევე განათლების სამინისტრო, ჩვენი სამინისტროს დაქვემდებარებაში ყოფის სხვადასხვა სიპები, იგივე მასწავლებლის პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი და სხვა გამოცდების ეროვნული ცენტრი და მთელი სქემა იქნება, რომელიც დაიდება უმოკლეს დროში გვინდა ჩვენ უბრალოდ ეს პროცესი არის ძალიან აქტიური მუშა და ეხლა მე ზუსტად ვერ გეტყვით რომ თქვა ხვალ გეტყვით რა შედეგი გვექნება, მაგრამ ძალიან მალე იქნება ეს სქემა და გაირკვევა რა ასე ვთქვათ ბენეფიტები შეიძლება მიიღონ ამ მასწავლებლებმა. სოფოს თქვენ რამდენადაც ქაბატონო თამარმა თქვენ მონაწილეობთ ამ შეხვედრებში და მაინც მაინტერესებს თქვენი შეხედულება, სქემაზე მიდის მუშაობა, მაინც რა მიმართულებით მიდის, როგორ ფიქრობთ, რა კონკრეტული საკითხები უნდა შევიდეს ამ სქემაში და რა უნდა შესთავაზოს სახელმწიფომ თქვენ და თქვენს მსგავს პედაგოგებს? ჯგუფში შემავალი ყველა ადამიანი ვერთიანდებით იმის გარშემო, რომ სპეცპედაგოგს უნდა ჰქონდეს პირველ რიგში სტატუსი. უბრალოდ ამჟამად მიმდინარეობს წერის პროცესი და ჯერ განვიხილავთ იმას თუ როდის უნდა მიენიჭოს სპეცპედაგოგს სტატუსი, ისევე როგორც საგნის პედაგოგს შეიძლება ჰქონდეს დიპლომი, იყოს ამა თუ იმ საგნის სპეციალისტი, მაგრამ არ იყოს სერტიფიცირებული, ხო? ამგვარად იქნება განსხვავებული სქემის მიხედვით სპეციალური პედაგოგის ჩართვაც სქემაში, მას მოუწევს ტრენინგების გავლა, შესაბამისი კვალიფიკაციის მიღება და ამაღლების შესაძლებლობაც ექნება, გამოცდას ჩააბარებს შესაბამისად და ამის შემდეგ უკვე ჩაერთვება სქემაში და შემდეგ უკვე კიდევ ექნება რამდენიმე საფეხური იქნება იქ რა თქმა უნდა და ზუსტად ამისთვის შეიქმნა ეს ჯგუფი რომ ყველაფერი დეტალურად გაიწეროს და თასი ნიუანსია გასათვალისწინებელი აქვს და უკვე როდესაც სქემაში ვიქნებით ჩართულები პედაგოგები უკვე შემდეგ ვიზრუნებთ რომ შემდეგ საფეხურზე გადავიდეთ როგორც საგნის პედაგოგები ზრუნავენ კარიერისთვის. დაინტერესება არის ამ მიმართულებით რომ თქვა შევიდნენ სკოლაში სპეციალური პედაგოგები და დაშდნენ სკოლაში და უფრო ადო საჭიროებების მეტი რაოდენობის იყვნენ, ხო? აქამდე არ იყო რა თქმა უნდა და არავის უჩნდებოდა სურვილი რომ არათუ სპეცპედაგოგად იმუშავა განათლებაც რომ მიიღო ჩვენ როდესაც დაინერგა საქართველოში სპეციალური განათლების სამაგისტრო კურსი პირველივე წელს ჩავაბარე ეს იყო 2014 წელს და სულ 8 ნივს სწავლობდით მინდა გითხრათ ძალიან ცოტა ვიყავით კონკურენცია იყო ძალიან დიდი რა თქმა უნდა მისაღებ გამოცდებზე მაგრამ მხოლოდ 8 ადგილი იყო ამისთვის განკუთვნილი და ახლა იმატებს რაოდენობა როგორც ვიცი და სხვა სიტუაცია ვიდრე 2014-15 სასწავლო წელს იყო მაგრამ ვინც იყო თუნდაც კვალიფიციური კადრი დიპლომირებული ისიც კი აღარ დაგვრჩა სკოლაში იმიტომ რომ გადინება ძალიან დიდია სპეცპედაგოგის სწორედ იმის გამო რომ არავითარი мотиваცია აღარ ქონდათ თქვენი არჩევანი საინტერესო 2014 წელს რამ განაპირობა და აი მაშინ რა გეგმები ქონდათ აი ამ არჩევანს რო აკეთებთ რაზე ფიქრობთ რა მიზანი ქონდათ უბრალოდ მოგახსენებთ მე 2013 წელს დავამთავრე ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ქართულის ფილოლოგიის მიმართულებით და დავიწყე მაშინვე სკოლაში მუშაობა გახდით ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგი და სწორედ იმ რეალობასთან შეჯახების შემდეგ როდესაც დავინახე თუ რა სირთულეების წინაშე იდგნენ მოსწავლეები და პედაგოგებიც მე უკვე პედაგოგის პოზიციით ვიყავი აქ რომელ სკოლასაც არ ჰყავდა სპეციალური პედაგოგი არ ჰქონდათ ბავშვებს შესაბამისი სტატუსი მინიჭებული სწორედ მაშინ დავინტერესდი ამ ინკლუზიური განათლების საკითხით და გადავწყვიტე რომ უფრო ხმად შემესწავლა ეს საკითხი ვიდრე ჩემთვის რაღაც მეკითხა თუნდაც და გავცნობოდი ინფორმაციას დამატებითი შესაძლებლობებით გადავწყვიტე რომ გავხდარიყავი ამ სფეროს სპეციალისტი და სწორედ მოხდეს ბავშვების იდენტიფიცირება სკოლაში და სასწავლო პროცესის დაგეგმვა იმიტომ რომ თუ სწორად არ იქნება გააზრებული ამა თუ იმ ბავშვის შესაძლებლობა ვერ გავალთ შედეგზე.
სოფო მე მინდა თქვენ შეგეკითხოთ წეღან ახსენეთ რესურს ოთახი ხომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ინკლუზიური განათლებისა აი უფრო დეტალურად რო აგვიხსნათ რას ნიშნავს ეს ანუ რითი ეხმარება ეს ბავშვებს რომ თქვა განათლებაში უფრო მეტად ინტეგრირდება რაღაც მეტი მიიღონ სკოლიდან აი რას გულისხმობს კონკრეტულად რომ ეს რესურს ოთახიც მდებარეობს სკოლის სივრცეში რა თქმა უნდა თუმცა სამწუხაროდ ყველა სკოლას არ აქვს რესურს ოთახი ესეც უნდა აღინიშნოს აუცილებლად ზოგჯერ ფართის არასაკმარისი ფართის გამო ზოგჯერ უბრალოდ დირექციისგან არ არის დაინტერესება და არ ზრუნავს შესაბამისი სივრცის შექმნისთვის ზოგჯერ ფინანსები და მოკლედ სხვადასხვა მიზეზებს შეიძლება წავაწყდეთ რესურს ოთახი ეხმარება მოსწავლეს რომ განუვითარდეს ის უნარები რისი შესაძლებლობაც იმ მომენტში არ აქვს მაგრამ უნდა ჰქონდეს მისი თანატოლის მსგავსად როგორც უკვე აღნიშნე სკოლაში კარგია თუ მუშაობს სპეცპედაგოგთან ერთად ფსიქოლოგიც და ამ რესურს ოთახში ხდება სწორედ იმ საბაზისო აკადემიური უნარების და კოგნიტური უნარების განვითარება რასაც კლასში საგნის პედაგოგი ვერ მოახერხებს ეს არის დამატებითი სერვისი არა აქ მხოლოდ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები არიან კარგია რომ მოსწავლე ყველა გაკვეთილს ესწრებოდეს და ეს რესურს ოთახი ადრე იყო ასე თორემ წელს უფრო ვფიქრობ რომ ამ მხრივ კარგი შედეგი გვაქვს რომ საგნის მასწავლებლები უხეშად რო თქვა მოშორებას ცდილობდნენ თუ ბავშვს ქცევა ჰქონდა დარღვეული იგივე და იმ მომენტში ვერ ახერხებდა მოსწავლის კლასში გაჩერებას გაიყვანე რესურს ოთახში ხშირი იყო ხოლმე და ძალიან ბევრი ბრძოლა გადავიტანეთ სპეცპედაგოგებმა რომ ეს აღმოგვეფხვრდა იგივე ფაქტის წინაშე ახლა არ ვიყოთ ეს არის არა ის რომ ბავშვი როდესაც უკვე გაკვეთილზე უბრალოდ მასწავლებელს არ უნდა რომ თუნდაც იჯდეს ან ხელს უშლის უბრალოდ მასწავლებელს უნდა მივაწოდოთ სპეცპედაგოგებმა მაგ დროს საჭირო სტრატეგიები როგორ ჩართოს მოსწავლე რატომ აქვს ქცევა დარღვეული ეს ამის აღწერა უნდა ხდებოდეს და არა ის რომ მოდი შენ ახლა თუ დაიღალე და აღარ გინდა ამ გაკვეთილზე ყოლმე შე რესურს ოთახში ეს არ არის გასართობი ოთახი ეს არის დამატებითი საჭირო რესურსი რომელიც ბავშვებს უვითარებს სხვადასხვა უნარებს გაბატონთენა მოდით ისევ მშობელზე მინდა ვისაუბრო აი როდესაც გასაგებია თქვენ რაც ისაუბრეთ მაგრამ როდესაც რაღაცა განსაკუთრებულ შემთხვევასთან არიან განსაკუთრებული ფაქტია აი ალბათ დამატებით ხდება ხომ მშობლის ან დაბარება სკოლაში ან ჩართვა ამ პროცესში და რო გვითხრათ ესეც თქვა აი რა მონაწილეობას ღებულობს აი ამ შედარებით რომ გართულებულ ვითარებაში მშობელი კი ბატონო ასე იგი ჯერ მინდა დავამატო რომ ჩვენ გავაკეთეთ კვლევა მშობელთა ორგანიზაციამ და სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი დაგვეხმარა და გამოვიკვლიეთ და ესაც პროგრესია განათლების და მეცნიერების სამინისტროსთვის რომ აი ეს პროცენტულად თუ ადრე სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე უფრო დიდ დროს ატარებდა რესურს ოთახში ხა პირიქით გაკვეთილზეა და ეს ძალიან დიდი და კარგი მაჩვენებელია პროცენტულად ხო და ეს მე როგორც მშობელს და სპეციალისტ ძალიან მშობელს უხდება ხოლმე აი არის საჭიროება რომ რატომაც არა შეიძლება ღია გაკვეთილის ვარიანტში მივიდეს და ანახოს იმიტომ რომ იცით რომ ზოგ ბავშვთან სახელმწიფოსთან ერთად ჭირდება განსავითარებელი მასალა რომელიც აღნიშნა სოფომ კოგნიტურ უნარებს უვითარებს სხვადასხვა მოტორიკა იქნება თუ კოორდინაცია იქნება თუ აუცილებელ ფუნქციებს რაც ადამიანს ჭირდება ამიტომაც კარგი არის და მისასალმებელია თუ მშობელის ჩართულია შესაბამისად და რას თქვით თქვენ რომ თუ იქნება რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევა ყველა სკოლის ვალდებულება რომ პირველ რიგში ჩააყენოს მშობელი საქმის ყურში ერთად სტრატეგიებით ასახონ ვიღაცასთან შეიძლება იყოს სტრატეგია თქვათ ფსიქოლოგთან მუშაობა, გადამისამართება, ეგრეთ წოდებული შეიძლება სადღაც სოცმუშაკით ჩაერთოს, ამიტომაც თითოეულ შემთხვევას გააჩნია და ამ შემთხვევაში მშობლის ჩართულობა აუცილებელი არის. აი ბოლოს ცოტა დრო დავრჩა და მაინც მინდა იცით ვისაუბროთ რა საკითხზე. როდესაც აი ესეთი განსაკუთრებული საგანმანათლებლო საჭიროებების მქონე ბავშვია სკოლაში, კლასში უფრო სწორად, უფრო კონკრეტულად. აი ხო არ მოქმედებს მაინც სასწავლო პროცესი, ხო არ ფერხდება და თქვა აი მის თანაკლასზე გარკვეულწილად მაინც უარყოფითად ხომ არ აისახება, ნუ მიხვდებით ალბათ რასაც გულისხმობ. ეს იყო ძალიან ძველი სტერეოტიპი. ჩვენ თქვით რომ ხო მესმის, ეს არის ძველი სტერეოტიპი და სწორედ მასწავლებლის უნარებზეა დამოკიდებული, რამდენად იქნება ეს ბავშვი ჩართული, რამდენად იქნება, იმიტომ გაკვეთილი უნდა იყოს დაგეგმილი, უკვე დამთავრდა ეს დრო, რომ მასწავლებელი სპონტანურად შედიოდა. გაკვეთილის გეგმა მას შედგენა გზოთ იცის, რომ იმ მომენტში, იმ თემაში, იმ გაკვეთილზე რა როლი აქვს ამა თუ იმ მოსწავლესთან, შეიძლება უკვე გამოყენებული იყოს თუ აქ არის მწვავე ქცევის პრობლემაც, უკვე გააჩნდა ახალი ეგრეთ წოდებული შტატები სკოლაში და ესაც განათლების და მეცნიერების სამინისტროს დამსახურება, როგორც არის მასწავლებლის ასისტენტი, შემოდის უკვე
პერსონალური ასისტენტი და ჩვენ უკვე ამ ხრივათაც გვექნება სამუშაო. რადგანაც ეს პერსონები აუცილებელია სკოლაში. ანუ ის რომ თქვა აი ასეთ ბავშვებთან ურთიერთობის გამო სხვა ბავშვი ზარალდება და დაკლები ყურადღება პედაგოგის ძალიან კარგად თქვა. არ არის დამოკიდებული როგორც თეონამ აღნიშნა, ანუ თუ საგაკვეთილო პროცესი იქნება კარგად და სწორად დაგეგმილი და მასწავლებელი გაითვალისწინებს სპეციალისტის მიწოდებულ რეკომენდაციებს, ასეთი შემთხვევები მინიმუმამდე იქნება დაყვანილი. გასაგებია და ანუ როგორც ერთის მინდა შეგეკითხოთ აი ესეთი ბავშვები ну ალბათ შეიძლება ცალკეული შემთხვევები ხომ არ არის რომ რაღაცა ცირე აგრესიით მაინც გამოირჩევიან და რაღაცა ხომ აი რაღაცა მაინც საფრთხე ხომ არ არის იცით რა არის ცოტა არასწორი არის კითხვა იმიტომ რომ ყველა ჩვენ ვართ ინდივიდუალური შეიძლება მე და თქვენ არა ვართ ესე იგი შესაძლებლობის მქონე ადამიანი მაგრამ ყველას განსხვავებული ემოციურისა გვაქვს ხო ასევე არის ეს კატეგორია ანუ თანატოლებისთვის მე ცოტა ესეთ რა ჩვენ მივიღოთ ესეთ ეს არის ალბათ ეს სწორი ადეკვატური ის რომ უნდა მივიღოთ ისინი ჩვეულებრივად და როგორც ჩვენში არის ზოგი აგრესიულია ზოგი ძალიან წყნარია ზოგი მშვიდია ზედმეტად ზოგი ემოციური ასევე არიან სპეციალურ საჭიროების მქონე ადამიანებიც და ჩვენ საერთოდ ერთიანებით ამიან ამაზე აღარ უნდა იყოს ლაპარაკი მე ვფიქრობ კარგით, უღრმესი მადლობა. დასრულდა ამოიწურა ჩვენთვის განკუთვნილი დრო, დასრულდა გადაცემა. დღეს ჩვენ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინკლუზიური განათლების განვითარების სამმართველოს მთავარი სპეციალისტი თამარ ჟღენტი, სპეციალურ მასწავლებელთა ასოციაციის წარმომადგენელი სოფო ცირგაია და განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვების მშობელი თეონა ყაჭეიშვილი და ამავე დროს 198 საჯარო სკოლის სპეციალიზირებული სკოლის დირექტორი ყვავდნენ სტუმრად საუბრობდით ინკლუზიური განათლების შესახებ. მადლობა ძალიან დიდი გისურვებთ წარმატებებს და გისურვებთ რომ ყველა ის გეგმა რაც თქვენ გაქვთ ახალ მინისტრთან ერთად განხორციელდეს და უფრო მეტად ინტეგრირებული იყვნენ ეს ბავშვები თანატოლებთან და საზოგადოებაში. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა ხმის რეჟისორს ინგა გურგენაძეს, მე და ლელა ვაშაკიძე ხვალამდე გემშვიდობებით. რადიო პირველი არხის ეთერში ტალღაზე FM 102.4-ზე ხვალ 14 საათსა და 10 ზე შევხვდებით ტრადიციულად. კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის. სტუდია